გესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. მისი თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. ნახოთ. მისი თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. ვისაც გაინტერესებთ ეს თემა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Da, da, sot, hut, șegit, hoas, șegit, hoebia. Raz, căznop, scuens, mimart, meore, ramos, on, scuenși, mesame, rarmos, on, scuenși, meotre, rasurs, scuengan, mehute, ahlomomolis, prognozit, veni utir, topis, rogorike, rogorgav, zelebat, veni utir, toba. Pirveli, segi, raz, căznop, scuens, mimart, meore. Ramos sons tkvenshi. Mesame. Ra armos sons tkvenshi. Meotxe. Ra surs tkvengan. Da mekhute. Akhlo momavlis prognozi tkveni urtiertobis. Tkveni urtiertobis. Akhlo momavlis prognozi. Davidskot, ho, dar și video spolând de visați ca interese pe tematul ras, picropse să dăm ea ea multier tobis mimart. Tkveni urtier tobis mimart, tkven sur tier tobazev sau propt. Ras grznops, tkven smimart, nahot, pirveli. Ras grznops. E să dăm ea ea dar zmuna bulia tavis alip și da, sfata și urit didic armot genas aux tavis taze. Nechramete arcania movida. Didi წარმოდგენა თავის თავზე, რასაც იტყვის, აი ისე უნდა რომ მოხდეს. Და სხვათაშორის ბედნიერათაც გრძნობს თავს. Თქვენ გთვლით, როგორც მის საკუთრებად. Მას სხვა არავინ არ უნდა. Მე არ ვაკონკრეტებ აქ, რომელ სქესზე ვსაუბრობ, ქალბატონზე თუ ბატონზე. Ორივე შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს ინფორმაცია. Თქვენი პარტნიორი არის... როგორ მიგაჩნიათ, იცით, რომ თქვენს იქით არ როგორ შეიძლება ვინმე მოეწონოს, თქვენ ხართ განუმეორებელი და ამას არ დაუშვებთ, რომ სხვასთან წავიდეს, სხვისკენ გაიხედოს და ასე შემდეგ. Ნახოთ, აბა რამდენად ყველაფერს აკეთებთ, რომ თქვენი პარტნიორი არ წავიდეს სხვასთან. Რამდენად ყველაფერს აკეთებთ. Თქვენ იცით რა არის, აი მზად ხართ, რომ ყველაზე ბინძურ ავანტიურაზედაც კი წახვიდეთ, ოღონდაც თქვენი პარტნიორი კავდეთ ხელში. Ხვდებით, რასაც ვამბობ. Ხო, ხუთიანი სხმლები ამოვიდა. Ეს არის ეჭვიანობა, ეს არის გულის ტკივილი, ეს არის ნერვიულობა, ეს არის მესაკუთრეობა, ეს არის პატივმოყვარეობა, რომელიც თქვენ გახასიათებთ. Ანუ თქვენი პარტნიორის ხელში ჩაგდების მიზნით კი არა და შენარჩუნებისთვის, თქვენი პარტნიორის შენარჩუნებისთვის მზად ხართ, რომ ბევრი რამე გააკეთოთ. Უკადრებელიც და კადრებულიც, ასე ვთქვათ რა. Აი რაღაცა ისე ჩანს. Მეორე, რა მოსწონს თქვენში. თქვენში მოსწონს, ეხლავე გეტყვით, ეს არის ექვსიანი სხმლები. Თქვენში მოსწონს ის, რომ გვერდში დგომა იცით. Კი ბატონო, ნამდვილად იცით გვერდში დგომა. Და აი ამ გვერდში დგომის სანაცვლოდ თქვენ თხოულობთ მისგან ერთგულებას. Ну, აი ესეა. Ესეთი ტიპაჟი ხართ. Რა არ მოსწონს თქვენში? Მესამე. Რა არ მოსწონს თქვენში? Თქვენში იცით რა არ მოსწონს? Armosons ის რომ გაოფიციალურება უნდა ამ ურთიერთობის. Აი ეს armosons. Არა, უგაცრავად თქვენ გინდათ გაოფიციალურება ურთიერთობის და ეს armosons მას თქვენში. Ანუ მას ურჩევნია რომ თავისუფლად იყოთ. Თავისუფლად დაოჯახების და რაღაცა დამატებითი პასუხისმგებლობების გარეშე. Აბა ნახოთ. Ნახოთ ერთი პერსპექტივა ხელის მოწერის პერსპექტივა და ნახოთ ერთი ნუ
Nu, ce ragața, ragața periodi, tavis principepse idgeba, ai amovita rogoc imperatori, tavis principepse magra, es adamienic, es ieri chovrebis mumhria, upro, es ieri chovrebis. Icit rar, imet apze im opebit, imet apze im opebat, kveni urtiertoba, roca, ari sagasa kitkhvis ishnebi, roca sakutar tavze kitkhebit, rom ce rom ertat viqot, betmierebe viknebit. Anda, ojahuri, ojahur situatsiashi, ertmanets kargat gavugebt, khomar mogbezrdeba ertmanete, khomar davjamt ertmanets, khomar vichkhobebt, ase shemdeg, ragatomqats ai es fikrebi gitrialebt. Tavshi. Bavnakhot, akve shevegitkhot, tkveni ertat qopnis shemtkhovashi, rogori tsokmari iknebodit. Zalyan kargi. O să-ți faci tkven chahat, rogor ce s-a nișnavit soli. Rogor ce s-a nișnavit soli, sasuveli. Da, garda amisa tkven ișe musavaliski, chansi ce trahat sneirat, titko zlieri, zlieri kali. Ho, isic, isic stilops, rom iro zlieri ai, mușaops, tan o rogori ptchilia, o rogori ečuiania, da rogori mesagutre. Rogori pativ mokvari, rogori amagi. Dadzabuli ara, magram sul aris quratghebit. Rom vinme ar moatqos. Nu, am shemtkhovashi tkven ar moatqot. Ai ese. Vigatsas rom rotsa elaparagebit, sul ai ese tsali quri tkvengen aqs, rom masse tsudi ar utkhrat vinmes. Ragats ai eseti pirovneba. Meotkhe. Rasurs tkvengan am pirovnebas. Rasurs tkvengan. Me vitqoti rom ragatsa didi informatsia modis, kvertkhebi, kvertkhebi. Rasurs tkvengan, tanabar uplebianoba. Ras itkhovs rasurs tkvengan. Tanabar uplebianoba da agretve ragatsa sakmeshi unda ro gverdit daudget. Antkven gindat rom gverdi daudget mas. O shemtkhovashi survili aris, ak ari orianis kvertkhebi tkvenat chakhart ertat. Nakhet? Ertat, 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 ragatsa sakmeshi. Tkveni survilia tu mizi survili ak ar chans romeli ragatsas metat unda rom ai ragats gverdit dagidget an gverdchi daudget. Zalyan iseti mravlobiti informatsiebi modis momavlidan. Da mehute, nahot mehute, ahlo momavlis prognozit kveni urtiertobis sirgliv. Ahlo momavlis prognozit kven elodebit ragatsa siakhlebs ahlo momavalshi. Tkven elodebit rom ertkhelats ertchveni ertdges es adamiani shemugtavazebt khelmozeras, khels ktkhovt, daojakhebas ktkhovt da ase shemdeg. Magram minda gitkhrat rom ai es momenti es tsuti aris chota ariqos chota shors ar aris akhlos tkveni daojakhebis sagitkhi ar ari akhlos ede ragatsa unda moxtes ragatsa informatsia chans ragatsa perspektivebi da ragatsa tsvlilebebi chans nakhot თქვენი პარტნიორის მხარეს ჩანს ახალი გზები. იმედია რომ აი ამ გზების გაკვალვის შემდეგ გადაწყვეტს ეს ადამიანი თქვენზე ჯვრის დაწერას და ხელის მოწერას. რაღაცა საინტერესო გზა იხსნება მისკენ. მოდით ახლა დამატებითი შეკითხვები დავსვათ. დამატებითი შეკითხვები. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Ну, ეს არის ტრადიციული შეკითხვა. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. ნახოთ აბა. აი ახლა Раскрутнопс ეს ადამიანი თქვენს მიმართ. Раскрутнопс. Ისევ და ისევ ამოვიდა ხმლების მეფე. ეს არის, იცით რა, ძალიან პრინციპული ადამიანი, ხანდახან უხასიათოც, მაგრამ რა ვუყოთ ამ სიყვარულს, რომ სიყვარული ბრმა არის და თქვენ ბევრ დათმობაზე მიდიხართ. გიყვართ ეს ადამიანი. Და არ გინდათ რომ ის დაკარგოთ, ბევრ ამის პატიობთ. Ამ ადამიანს არ აქვს უფასი ხასიათი აქვე გეუბნებით. Არ აქვს ვირფასი ხასიათი, არის რაღაცნაირად სულ არა, სულ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა მიზეზებს ეძებს ხოლმე.
Aramjlavneps, ai am tavis ganzqobazitsit, romelits ari zalyan tsivi. Khandakhan daundobeli, khandakhan gaurkveveli. Ver gaarkvevt ra unda rasurs, ver gaarkvevt. Misi ukhasiatobis mizezi aris kitqvis nishnebis kvesh, ro ver gaigebt ra rasurs, ratom ari eset khasiatze. Aba vnakhot mistvis ramdenat zvirbasi khart, ki batono, zalyan zvirbasi khart mistvis. Tkventan es adamiani mshvitdeba, tsqnardeba, harmonizirdeba, tkventan urtiertoba, rogoria icit abalansebt ertmanets, tkveni simshvide, tkveni pozitsia da misi agresia. Ragats ai orive, ertat rogoz plusi da minusi, ai ese khart. Tkveni mkhiaruleba da misi ai es moghushuloba, rogoz tsetskhli da tsqali, ai ise. Tsqali akrops tsetskhls. Kho? Ese. Tkven ძალიან პოზიტიური ხართ, 6-იანის კვერთხები, ეს არის ტრიუმფალური სვლა. Თქვენ გინდათ მის კვერთში ყოფნა სულ. Აი ნახეთ. Ნახეთ რა ჩანს თასების რაინდი. Ამ ადამიანს უყვარ ხართ. Ამ ადამიანს უყვარ ხართ და ის ნაბიჯებს დგას. Ამის მიხედვით, აი ამ არკანის მიხედვით ვიტყოდი, რომ ეს ადამიანი თქვენ ხელს გთხოვთ. ძალიან მალე. Ახლოს არის ეს მომენტი, იმიტომ რომ მოქრის ეს რაინდი. Მოქრის და უნდა რომ შეგატყობინოთ ეს. Აი, კიდევ ესეც ნახეთ, რა ზიჩქარია. Მოქრის, როგორც სინათლის სხივი ისე. Და არა მარტო პირადი ურთიერთობაში ჩანს ბედნიერება თქვენგან, არამედ ხვავი, ბარაკა, წარმატება, ბიზნესი, სამსახური, ფული, ფინანსები და ასე შემდეგ. Კარიერული წარმატება, კარიერული წინსვლა ჩანს და დიდი ბედნიერება. კი. თქვენ ჩახართ გაძლიერებული ორივე, ან ის, ან თქვენ. ორივე ძალიან ძლიერად ჩახართ, ორივე ერთად ძალიან გააძლიერებთ ერთმანეთს. Ნებისმიერი საკითხის გადალახვა შეძლებთ თქვენ ორივე. დიპლომატია, რომელიღაცას უფრო მეტი გაქვთ. Ხოლო გონება და ნიჭი უფრო თქვენს პარტნიორს, მამაკაც. Თქვენ უფრო დიპლომატია. Მისი აგრესია და თქვენი დიპლომატია. Მის აგრესიას წარმართავთ თქვენ, თქვენი სიმშვიდით. Იმიტომ რომ მარტო ეს პიროვნება ბევრ საქმეს გააფუჭებდა. Და აი თქვენთან ერთად კი პირიქით გაკეთდება ის საქმე. Იმიტომ რომ ნიჭიერი ადამიანია, თქვენი დიპლომატია, თქვენი გაწონასწორებულობა და აი შვიდად, წყნარად წარმართავდით საქმეს ბიზნესში, კარიერაში, ნებისმიერ საქმეში. თქვენ შეავსებთ ერთმანეთს, ჰარმონიზირება მოხდება თქვენი ურთიერთობის. Მოკლედ აქ საუბრობ, ესე იგი რაზე ვისაუბრეთ ჩვენ, მისი თვალით დანახული თქვენი ურთიერთობა. Ხო, ეს ადამიანი ცოტა არ იყოს ართულებს ამ ურთიერთობას, მისი ხასიათიდან გამომდინარე. Არის მესაკუთრე, არის ეჭვიანი, თქვენი დაკარგვა არ უნდა არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ იცის, რომ თქვენ რო დაკარგოთ, მერე ძალიან ძნელად თუ იშოვის თქვენნაირ ქალს. Ან იშოვის, ან არა, და შეიძლება დარჩეს საერთოდ მარტო. Ხო, ესე იგი, ასეთი შეკითხვები იყო: რას გრძნობს თქვენს მიმართ, რა მოსწონს თქვენში, რა არ მოსწონს თქვენში, რა სურს თქვენგან და ახლო მომავლის პროგნოზი თქვენი ურთიერთობის. Აი ეს თქვენი ურთიერთობის ახლო მომავლის პროგნოზი არის ასეთი. Ადამიანი, რომელიც ნაბიჯებს გავს თქვენკენ, ხელის თხოვნა, ჯვრის წერა, ერთად ყოფნა, დაოჯახება და ასე შემდეგ. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გახსნა, ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი. ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ, ჩავუჯდეთ, გამოვკითხოთ, შევეკითხოთ, ჩავეკითხოთ ტაროს და გავიგოთ სწორი ინფორმაცია, რომელიც თქვენ გაგინათებთ გონებას, სწორ გზაზე დაგაყენებთ და ასე შემდეგ. დაგამშვიდებთ, გაგაწონა სწორებთ, დაგამშვიდებთ. ხო, მოკლედ, აი ასეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.